Hello guys, მოგესალმებით მეგობრებო, შმეგობრებო, რა ვახართ, რა შვებით ხო ხართ მაგრა, დაგებრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს ჩვენი მიზანია ეს ადგილი რაც არის, ავიღოთ ეს ხარე მთლიანად. აქ ლოჩესი ავიღოთ, რომელსაც ვიღებთ, მაგრამ ვეღარ ავიღებთ ბიზანტიას აღარ ვეომებით და ეს ადგილი მოვხსნათ რა. ეხლა მე პირდაპირ გავაგზავნო იქიდან საიდანაც დავამსრულე და ეგრე არ მაწყობს. ამიტომაც მთელი არმიები რაც მყავს დავშლი და სადაც მიტევენ, ოპა, ვარშავა შეუტიეს, კაი. ერზრუმი, ვარშავა, მექბის, სულთანათი პოლონეთთან მაქვს ომი, მაგ ორთან ასე იგი მარტო. მაშინ მაგ შემთხვევაში ეგენი მიტევენ მე ვარშავაზე მიტევს ერთი, მეორე მიტევს სივაზე. დალში არ მაინტერესებს. კაი. მაშინ ყველაფერს დავშლი, მოდი, არა, სივას ვინც იცავს დაიცავით, ერზრუმს ვინც იცავთ წადით აქ. აი ვარშავას დამცველები არიან და ბრძოლაში არიან ჩართული. მაშინ ვარშავას თუ არიან, თქვენ დაიშალეთ. უბრალოდ ვარშავას მიემატეთ, მიდი. აი შენ დაემატე ვარშავაში და შენ დაემატე ვარშავაში. მეტი არაფერი არ უნდათ. 1500 კაცამდე ადით. აქ მიემატე კიდე, ერთი. სხვა რავი, ყველანი არის იქ, ჩვეულებრივად არიან, excellent, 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 excellent. აი, იყავით ეგრე. შემდეგ ეს არმიაც დავშალოთ, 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 ესეც დავშალოთ, რა თქმა უნდა, ეგ უნდა კონტროლი თვითონ არ გამოიძახო ხოლმე არმიები. ეხლა მაქსიმალურად უნდა მოვეცადოთ, რომ აღიდგინო რა თქვა ძალები და მარტო ისინი ვამუშაოთ რა. კაი, ამასობაში კიდე სანამ ესენი ისვენებენ, ცოტა ჩვენც აღვიდგინოთ ძალები, ეგრევე once minutes. რამდენი კაცი იანი შექმნეს ამათ? არ გიდათ, მე მივხედავ once, დაიშალეთ. შევიდეთ ყარსში. აქ რაც არის, ვიყიდეთ ესენი. და ასევე ჩემმა ერთმა გამოწერა დამიწერა, რომ კომპანიონები როგორ უნდა ავიყვანო, ვერ გავიგეო და თუ შეიძლება დამეხმარო და არაა პრობლემა, მაგაში დაგეხმარები. დაჟე მაგაზე მიდია ვიდეო, კიდევ დაგიწერე მაგ ვიდეოს შესახებ თუ სად უნდა ნახო რა. დასაკრებულ სიებში რო გადახვალ, მაქვს გამოყოფილი ცალკე ფაილივით სხვადასხვა სხვადასხვა რაღაცეების სწავლება თამაშების შესახებ თუ რაღაცა ეგრე მიწერია და მანდ არის მეთქი, მაგრამ აქაც განახებ ეხლა. ეს ხო კაი ავიყვანე. ნახე. რო შეყვა ქალაქში. შენ უნდა შეხვიდე მერე თვონში და ტავერნა. სჭირდება ეგ ორი რამ. და ასევე რო აიყვანო უნდა გქონდეს ფული და ადგილი უნდა გქონდეს ჯარში, იმიტომ რომ იკავებს ერთ ადგილს და ერთი 2300 2000 3000-მდე ფულს გთხოვს რა ყოველ კვირა. და ეგ უნდა გაითვალისწინო. ასევე უნდა ერთი ისა კომპანიაში ტვინისბურგი, რომ აი ყველა ტავერნა არ გეჩითება, უნდა მოძებნო, დაიარო ძალიან ბევრი ტავერნა და გაგეჩითება რომელიმაში რა. აი. მერჩენთერი, მედიკი, შუთერი, სვორდმენი, ტაქტიკოსი, სქვიერი, ინჟინერი, ვეტერინარი, მედიკი, მერჩენთერი, ქოუჩი, მარინე, სკაუთი. აი მე ეხლა ამ შემთხვევაში მინდა ფსკოვში არის ბიზანტიის იმპერიაშიო. გადამიხადე გეტყვიო და ლონდონში არის პოლონეთშიო. მოიცა თრეველერი მოგზაური. კაი, შუთერი მინდა, სვორდმენი მინდა. ერთი ფსკოვშია, მეორე ლონდონში,. ინჟინერი, მედიკი, მერჩანტერი, კოუჩი, მარნეს, სკაუტი, რავი. ესეც ბულვერკეტშიაო. კაი. კოუჩი არ ვიცით, ესეც არ ვიცით, მედიკი ცუდშია. მედიკი მეთქი. ხო, მედიკი. ხოლო მე ჩემთან არის და ცუდში შეგვიძლია ვიპოვოთ. ვეტერინარი ოლსთინში შეგვიძლია ვიპოვოთ. ინჟინერი აზი არ ვარ, ცქვიერიც აზი არ ვარ, ტაქტიკოსი. აი ეგრი. ხონდაზორო შეგვიძლია ვიპოვოთ. ესე იგი ტაქტიკოსი. აი რა, აი ეგენი არ მინდა, ყველაფერი მაქვს, მე მინდა სვორდმენი და შუთერი. მაგრამ ესენი არიან ძალიან შორს, ფსკოვში, მეორე არის სვორდმენი ფსკოვში და მეორე ლონდონში. კაი. გავიდეთ ახლა აქედან. ლონდონი ვიცი სადაც არის, მაგრამ ფსკოვი სად არის, აზი არ ვარ. და ეგ უნდა მოვძებნო. ფსკოვი რო ინგლისის ტერიტორიაზე არ არის, ეგ ვიცი. ანუ ბიზანტიას აქვს კიდე სადღაც ტერიტორია. ფსკოვის ერთი სახელია უნდა იყოს სადღაც აბა ვნახოთ, ევროპის ტერიტორიისკენ რა. კაი. მაგრამ ჯერ ამას უნდა მივხედო, იმიტომ ჩემ თავზე ავიღე წეღან და ჩემი მისახედი ეხლა ეგ. ოპა, აქაც ვიმარჯვებთ. მარე მამად გავუშვებ იქკენაც, აქ გავიმარჯვებ ეხლა. მოიტა. მეტი არაფერი არ მინდა შენგან. აჰა. არმიებში და ბარემ ეს სივას არმია გავუშვათ. აი აქ. კაი. ეხლა მოვძებნოთ ბიზანტიის ტერიტორიები სად არის. ბიზანტიას აქვს აგერ ალანია. იქაც გონია, ბრესტშიც გონია ბრესტა. აი იმედი აქეთკენ არა აქვს ტერიტორიები ბიზანტიას, არა აქვს ხო? იმის გამო ეგ არის უფრო ევროპის ქვეყნის, ევროპის ციხესიმაგრეს სახელს გავს, ფსკოვი რაღაცა. ლოჩესი არ ყოფილა. ლივერპული, დოვერ-ქასტელი, პორტ ლინცი აქვს აქეთკენ. ხო ვთქვი, აქეთკენ არა აქვს, რა ფსკოვი არ არის მანდ. ფსკოვი, სად არის? არა და სვორდმენი ფსკოვშია. ბიჭო, სად აქვს? ამ ბიზანტია დამანახე. აგერ არის. აი სად აქვს ეს ფსკოვის ტერიტორია? გამაგებინოს ღმერთმა. ვილიჯები აქვს აქ, ალანია აქვს. აი, ფსკოვი სად არის? აქვე ყოფილა. წამო მაშინ ჯერ მანდ მივიდეთ. და რავი მე სხვა ხო არაფერი არ გვინდა. კაი მეგობრებო, სკულბერგი, მაგას მე მივხედავ. კაი მეგობრებო, რომ მივალ დაგებრუნდებით რა. ნუ დიდი დრო აღარ წავიღო. არ ჯერ არ გაულაპარაკებილა რა. ანუ მაგიტო ვიძახი განსხვავებულად გამოიყურებიან, რომ ეგრევე ის ჟანრში რომ მეომარია რა. და არ ვიცი ზუსტად ეხლა არ გამოლაპარაკებილა რა კატეგორიისა, მაგრამ ეხლავე გამოლაპარაკებ გავიგებთ. ამირი. Good afternoon. What about you to ჯერ გავეცნოთ ხო? About yourself. My name is Amir. I was a merchanteria. I grew up in small town, not I ეს მოგიყურა თავისი ანუ თავისი მე გავიზარდე პატარა ქალაქშიო. ბავშვობიდან მამაჩემს ჰქონდა ბაჩერ შოპი ხორცის მაღაზია თუ რა საქონლის აზი არ ვარ, ბაჩერ არ მე მგონი საქონლის მაღაზია, ხორცის მაღაზია მე მგონი. და often to არ მაინტერესებს რა, ეს ბოლო დროის კარგა. მერე მივალთ, გავეცნობით და მერე მივცემთ. Will you go to my squad? ანუ. შემოუერთდებით თუ არა ჩემ სქვადს, ვეტყვით. მერე გვეტყვის I don't mind joining your squad. You need to pay me 4000 გადაუხადოთ ამჟამად. მაგრამ ყოველ კვირა my week wage is, ანუ ჩემი ყოველკვირეული გადასახადი იქნებაო 400-ιο, ანუ ყოველ კვირა ჩამოგაჭრეს 400 ლარი ვთქვათ, მოდი. და უნდა დავთანხმდეთ რა. Agree, welcome to my squad. პლუს ერთი ადამიანი მომიმატა სქვადში და 4000 დამიყარდა. აუ, როგორც მახსოვს, რა 800. აქ უკვე მეტი აღარ იქნება ამის მეტი რა. ქალაქიც კიდე რა ჩვეულებრივ როგორც სოფელში ისარგებლობ ხოლმე, ისეთი რა. მაგრამ სხვადასხვა სოფლებში შეგიძლიათ სოფლებში შეხვიდეთ ხოლმე, გაჩერდით, გადიან გამოდიან ხოლმე მეომრები, დაიჭიროთ, რომელსაც ექნება დაინტერესებული, შეისყიდოთ რა. კომპანიონები არ იქნებიან ისინი როგორც ჩვეულებრივი მეომრები იქნება, რომელსაც ტავერნაში ხედავ, მაგრამ აი ტავერნაში არ არის და არ არ ყავს რა მეომრები. და ფული გაქვს, მაგრამ ტავერნებში აღარ არის, აღარც ქალაქში, მაგალითად ნორვეგიაში ეგ არის, ნორვეგია ის ტერიტორია როცა ხარ ხოლმე, ძალიან ცოტა ტავერნაში ძალიან ცოტა ჯარისკაცია ხოლმე და ეგ არის მინუსი ნორვეგიის და მარტივად ვერ იყვან ბევრ ჯარისკაცს რა. შეხვალ, კაი დიდი ხანი მოკვდებს ჩალიჩი, იმიტომ ყოველჯერ თითო-თითო და ეგრე უნდა დაიჭირო ხოლმე ხალხი, თან იქ ელიტებიც გადიან, ტრეინერებიც გადიან, ექსპერტებიც გადიან ხოლმე, მაგრამ ძირითადად უფრო დაბალი დონისას გადიან ხოლმე სოფლებში. მაგრამ არიან ხოლმე მაღალი დონისას და თუ ჩაუსაწყავდები შეგიძლია ეგეც აიყვანო რა. მაგრამ იქ უფრო ძვირს გთხოვენ მე მგონი როგორც დაკვირვებული ვარ რა. ეგრე სათითაოდ ყიდვას რა. მაგრამ როგორც გითხარით, ერთ-ერთი ისა რა, ანუ სადაც ნორვეგიის კამპანია თუ თამაშობდე, მაშინ გამოგადგება ეგ ის. მაგრამ ძალიან დიდი ხანი ჭირდება ჩალიჩი რა, ეგეც არის რა, ეგ აქვს მინუსი დიდი ალბათობით. მოიცა, მოიცა, სად წახვედი, სად წახვედი? და ეს გავყიდოთ და ოპა, ეგ 300,000 ავიღოთ ვიცი. კაი, მეგობრებო, განახეთ თუ როგორ უნდა აიყვანოთ, როგორც ჩალიჩი გინდათ, თუ ეგრე არ გინდათ, ანუ მე ახლა ბევრი ჯარისკაცი არ მყავს, ნელი ვარ და მასწავლი ხოლმე სხვა ქალაქებში გადასვლას. იპოვეთ ტრეველერი, რომელიც მოგზაურობს, იმით გამოკითხეთ რომელ ქალაქში რომელია და ეგ რომ მარტივ, მე ახლა ვიპოვე მედიკი თუ სწორად მახსოვს. აი ახლა გავიგებთ ვინ მიპოვე, მოიცა. სქვადში შევალთ, აგერ აღარ მიგებს ახლა, აი ამირი. ამ მე შენთან ვიპოვე, ხო? ესენი, ლეველში შევიდეთ, აქედან გადავალთ ამირზე, გადავედით, მეჩნტერია. კაი, ასე იგი მეჩნტერი რადგანაც არის გაძლიერებულობს ტრეიდი, რომელიც საბრძოლო სკილები საერთოდ არ არის და იდიოტობა. რაში აქვს დახარჯული ნახე, 4 ლეველი რაში აქვს დახარჯული. მე ტრეიდში, ანუ ეს არის ზრდის შანსს, რომ make decision your favorite in dialogue, ანუ შენი გადაწყვეტილებები იყოს უფრო ფავორიტი დიალოგებში, ანუ რაღაცა. და მარაგი აქვს რა, ეს აქვს რა, მეჩი და ძალიან იდიოტობა, მაგრამ ეხლა მე უნდა გავმაქსო პოვერისკენ რა. და იმედია გამომიგო და მათამდე არ წავალ. უი ხო, რაღაც დროის მერე მიდიან რა, მაგრა კაკაზმაო რაღაცა იმას იზაო და მერე წაგივლენ აქედან. გაგიფრინდებიან, ეგეთი ჩვევა აქვთ ხოლმე რა, აქ მიდიან თავიანთ გზაზე რა და უარ თუ ეტყვი, მაინც წავლენ, თუ გზას დაულოცავ, მაინც მიდიან. აი 146, 146. 1093, აჰა, თქმა უნდა ეს პრო იაფია მოიწე. კოსტუმი 204. ბუთსი. საშინელება, მაგრამ მოიწე. შილდი. მოიწე. ვეფონი, იარაღი, მიდი ვეფონი. კაი დროებით უფროს ეს და მერე გამოგიწვი. და მეორე იყოს, მოდი, შუბი. Range weapon-ში იყოს bow. და horse tail-ში კიდე შევიდეთ და კაი ცხენი რაც არის, აა ეს არის კაი ცხენი. ოპ. Player, არა, inventar this, გადავიდეთ ახლა ამ კაცზე და გამოვუცალოთ ცოტათი ჯობია, ცოტათი. რეინჯი აქვს დიდი თორე. მოცულობა ერთსა იგივეა. მოდი 39-იანი, აუ ესე ცოტათი ჯობია. რა მაგარი ნივთი იშავე. რაში დავხარჯე 150 000. კაი, ეხლა მოდი სივისკენ წავიდეთ, აქაც გვირტყავენ. ფარმები მარტო, იქაც დაიშალა, იმედია დეფენსში მაინც დარჩენ. კი, 1900 კაცი დეფენსში. უფ, ეხლა ამას ავიღებთ. და ეგა. აქ რა თქმა უნდა ელიტები მოიტან, რაც არის ელიტა, მე ელიტებზე ვმაგრებ მარტო. ექსპერტი არ მინდა. აქაც შევიდეთ. არ გვინდა მაგაზე საუბარი, თავიდან შედი, არ გვაძლევს წავედი საზღვარგარეთ. კაი, მაშინ სამ წავიდე. უცებ კიდე ავედით კაი ბომბად. ეგ იმას შევტროპით. ო, იმე ეგ არ მინდოდა მაგას გავყიდი. ეგ იმას შევიდეთ და გავყიდეთ ეს. ახ, კიდე ბევრი დამრჩა კიდე იმაში. კაი, ფარმები როგორ არის? ბევრი ყავს. აჰა, ბევრი ყავს და ეგ მომწონს, მაგრამ ბევრიც აღსადგენია. ბევრიც აღდგენილია, მთელი არმიები გაუქმებულია, რაც მომწონს. Skill experience, trade 플უს რაღაც, რა თქმა უნდა, რაღაცა. აი ეგ მაწყდა, აი ეგ მაწყდა. ეხლა 1 2 3 4, ოპა, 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 ოპა. რამდენი გამოვიდა ვნახოთ? მაშინ აჰა, ესეც მიემატე და 1500 ბევრია. აა, მოდი ეს შენ გამოვაკლდი. ლიდერი შენზე კი არ გადმოვიდეს მეთქი. შენ უნდა გამოვაკლო ეგრე. 1400. შეიქმნა, სად შეიქმნა? შეიქმნა იქ. ხო და დაარტყა სვივას, ალექსანდრეს უნდა დავარტყა. კიდე აბა, კიდე თუ შეიქმნა, ეხლა მოდი ქომ უნდა გამოვყვეთ. 1 2 3 4 6 7 8 9 10 11 12 13 14. შეიქმნა. ეს სად შეიქმნა აბა, მეორე არმია სად შეიქმნა? გავუშვოთ სვივაზე. კაი, მესამე არმიას თუ შევქმნით აბა. 1 2 3 5 6 7 8 9 10 11 12 13. აჰა, იყოს და გამოვა ზუსტად 1400 ესეც. მესამე არმია სად შეიქმნა? მესამეც მან შეიქმნა, მაშინ ქაიროზე გავუშვათ მესამე. და არმიები ესენი აივსებიან მაგამდე, დაისვენონ. აჰა, კაია, მომეწონა, კარგ დროს გამოგვიცხადეს ჩემ საქმეებს, მორჩი ჩემი ჯარები აღდგანენ ნელა. აი, ვინ შექმნა არმია ეხლა გამაგებინეთ. ო, გენაცვალე ჩემო ძმაო, გენაცვალე. აი აქ მაღლებიანი ვნებიც ხართ, დაგტოვებთ. ოღონდ სხვაზე გაგიშვებთ. აი შენ დარჩი, შენ წადი, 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 შენ წადი. დარჩი ჩვიდასნი, ხო? აქ მეტი ზევით ვავწიოთ არა, ხო? არა. აი შვიდასნი თუ ხართ, ჩემო ძმაო, 10 აქ მე-4 სად არის? ქუსას დაარტყით, მიდი. ნელა მოგიმატებთ. ანუ ეხლა ჩვენ შეგვიძლია ამას გამოვუცხადოთ მშვიდობა. კამაკურას შეგვიტანსაც შეგვიძლია გამოვუცხადოთ მშვიდობა. აჯანყებულს ვერ ვუცხადებთ, ამათაც შემიძლია გამოვუცხადო მშვიდობა, მაგრამ არ მინდა. კაი, აქედან სანამ განადგრეს მივასწრო, მიდი, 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 მიდი. აჰა, აქ თავდასხმას აზრი არა აქვსო. თუ აქვსო, თუ აქვსო. 16 კაცი მომიკვდა მარტო. ოპაც. ტყუილა უბრალოდ მსხვერპლი იყო, ეხლა ეგ მე თუ მკითხავთ. 59 კაცი განსაკუთრებული კიდე. და player level-ში 5000 ავსულვართ. გზად მოდი ესენიც ავიღოთ, მაგაშიც გვემატება ლეველი. ელიტას სამწუხაროდ არ გვყავს. აჰა, ლეველზე გადავიდა, გავუშვათ ეგრე. და პირველ რიგში რაც გვინდა აქ, ამას დავოჭერინე მე ორ ხელა, ხო? და two hand-ზე გავუშვათ. ეს სხვათა შორის მალევე მოიმატებს ხოლმე სქილებს. რაც რომ მეტი ბრძოლას მოვახდენთ და ვიქნებით, რაც რომ მეტი ბრძოლაში ვიქნებით, მით რომ მოიმატებს ეს ლეველებს და ეგ ძალიან კაია. და რაც სწრაფად მოიმატებს, მით რო კაი. კაი, უცებ ანუ ამას შევავსებ და დაგიბრუნდებით რა. ტყუილა უბრალოდ დავასტოპე. ჰოლიუმ იმპერია მეთქი. ბიზანტიუმაც გამომიცხადა ომი. ეხლა ნახე რას ვიზავ. აი ქაიროზე ხო უშვებდი ამას. ათაკს ვეტყვი სად არის მესამე. მესამე არმია სად არის? აქ არის. ალანიას დავანებებ, შენ გაგიშვებ მაგაზე. აი ქუსაზე რო უშვებდი ამ მამაძახს ამას. ალანიაზე გავუშვებ. აი ვალდერზე თქვენ რატომ მინდა კიდე კაი დაგინახეთ. ოიმე, ოიმე, კინავ გავთიშე, ოიმე. გადავხედოთ, აბა გადავხედოთ. აჰა. ეხლა ამებს კი იმიტომ არ ვშვები, რომ ეს მაღალი ანუ ბევრი ხალხი ვისაც ყავს რა, მაგათა მაქვს ცუდი ურთიერთობა. ეხლა ესენ რო გაუშვა. მე ვეღარ გამოიძახებ ბანები თვითონ თუ შექმნეს, ამათ გამოვიყენებ და სხვაგან გავუშვებ. ძალგე თუ კი ცოტა თუ ანუ კარგები არიან აქეთ 1000 კაცამდე თუ შევაქმნევინი არმია ძალიან კაია. 1200 მაშინ, excellent. და აქეთკენ დავამატოთ ჯობს. ბამ ბამ. იქითკენ კიდე ერთ დავუმატებ და ამას მეხუთე არმია, სად არის მეხუთე არმია, გავიგოთ ჯერ ეგ მთავარი. სად არის მეხუთე არმია? მეხუთე არმია. მეხუთე არმია არის სად არის მეხუთე არმია? აუ, ვალდერთან არ არის, ვალდერთან ყოფილა მისული. წადი აქ დაარტყი შე კაი ადამიანო. და ამაზე კიდე ერთ 100 კაციანი თუ მყავს, კი მყოლია, აგერ არის. ეგა 1400, 1400, 1400, 1000, 1000, 5 არმია მყავს უკვე რა. ცოტა გავუჭირდებეთ ეხლა ამ ჩემ არმიებთან ჯახილი და ეს არ მოწოსულ აქ ამდენი ხალხი მოდის რა. აუ გაჩერდით რა, თან ეხლა გამოვიდე 500 კაცი. ეგ არ მომწონს რა, 500 კაცი არიან უკვე შიგნით. მაშინ მე უნდა შევიდე, მე უნდა ვიბრძოლო, ეგრე გამოდის რა, იმიტომ რომ ესენი გამანადგურებენ, ანუ ბევრ დიდ ზიანს მომაყენებენ რა და მერჩენია მე შევიდე და გარედან არჩერებით ამოვხოცო, მერჩენია, ეგრე გავაკეთო. აუ 520 კაცი. ორი, ესენი ისეთ საზღვევად მყავს საყიდელი უეჭველზე. ანუ შემდეგში ეგ უნდა გავიხსენო ქალაქში ვერ შევალ. ან და აქვე ვიყიდი რა. ეგ ორი ცალი უნდა ვიყიდო, იმიტომ რომ ერთო დამინგრიონ. ან შემდეგ მოსვლას მეორე აღარ მოვა და ერთი ხუთი მაინც მინდა რა, ყოველ შემთხვევაში თავიდან რომ დაზღვევაში ყავდეს სამი რა. და ნელ-ნელა რომ შევამაგრებ, მერე კიდე მოვიტან, მოვიტან რა ვიყიდი. მე ცოტა შემომკლდა. მეგობრებო, დღეს არის სამშაბათი. ეს პერიოდი იმიტომ დაიდო ამდენი ვიდეო, რომ დათხოვნაში ვიყავ გამოშვებულ შეგულებაში და ხვალიდან ისევ ვბრუნდები აკადემიაში, ისევ ვუბრუნდები სამხედრო ცხოვრებას, დრო აღარ მექნება დიდად და ისევ შაბათ კვირას შემიძლია შემოგთავაზოთ მარტო ვიდეოები და ამიტომაც არ მიწყენ თუ კიდე დიდხანს აღარ დაიდო ვიდეო. ეგ არის ჩემ დამოკიდებული და ეს არის ბუდიშით მაგაზე, რომ მე წეთ ჩემი ვიდეოს იქიდან შაბათ კვირამდე ვეღარ ნახავთ რა. კაია, ძალიან ბევრი კატაპულტი დამისპაუნდა, კატაპულტები მომწონს, მისპაუნდებიან. აი ამათ პირდაპირ შეტევაზე გავუშვებ. მე სანამ მაგათ შეტევას გავუშვებ, აქ დამახედე. მომეწონა ის, რომ კატაპულტები არ ყავსო, კატაპულტები არ ყავსო. ანუ მარტო არჩერების იმედია. ძალიანაც კარგი. მაშინ თუ ეგ ეგრეა, ამას წამოვწევ აი აქამდე. და რატომღაც არჩერები ცოტანი დასპაუნდაო. აჰა, ჩვენ გვაკლია ცოტაც რა, რაღაც 3000 ლეველი რომ 3000 XP რომ ლეველზე გადავიდეთ რა. ინტელექტი და პოვერმა გამაქვს ძირითადად, აქ ძალიან მაგარი პერსონაჟი გაგეჩითოსო. კაია, ჩვენმა უკვე მოქმედება დაიწყეს. როგორ ვერ გაარტყი? აპ. ძალიან დამიშვით, აღარ მაწვს, ძალიან დამიშვით. შენი მომკლეს ამათი, არ უნდა წასულიყავი პირველივე. სამიდან მომიღეს განდახევს აღარ მართლა. კაი, არა უშავ, ჩემები მაინც მაგრა ხოცავენ რა. ის და მიუხედავად რომ ძალიან ბევრნი არიან. ისე უკვე შეგვიძლია რომ ჩვენ აი ესეთი რამე ვიკადროთ. აქ წინა ხაზზე თითქმის უნდა მოხოთეს, დარჩნენ მარტო უკანა ხაზებზე ესენი გამაგრებები, ახლა სპაუნ დარჩნენ, ანუ ამოხოცავენ. იქ დარჩნენ, იმეც ამოხოცავენ რა თავისუფლად. მე კატაპულტებმა მაგრა დაიწყეს ხოცვა. აი უკვე ჯერ კედელზე არ აქვს და 31, 31, ანუ 62 კაცი მოვკალე და იმათმა ერთი მოიკლეს რა. ჩემი არმიაც მოდის. კატაპულტებიც არ აყავს რა, წიც რა უნდა მოსთხოვ. აა, აქ ნახე ის რა. ოპას. ეს დაცულია იქნება ვერ გაარტყა მაგ კატაპულტმა შეიძლება მოკლას და იქ ცოტა მოკლეს, ეგ აქ მოსასწორია მაინც. აქ მაინც არაფერს უზავენ. ოპა, ძლივს ერთი მოგვიკლეს, ერთი დაგვიკლეს, ძლივს. ნაით არჩერი ელიტა მოგვიკლეს რა. მე ეხლა მაგალითად ეს შევამჩნიე, მაგრამ ამას დაბალი დემეჯი შეიძლება დაბალ სისხლს აქვს. ამის გამო ამას გავყიდი და მეორეს შევისყიდი რა. აქ სჭირდება ეს ეხლა ახლა. რამდენი ხანი ამ დროზე ვერ გამპრია. სპორტმენ ექსპერტმა მოგლა ნაით არ ექსპერტია. ო, არჩერი უკვე ზევით არიან. მე არჩერი ზევით არიან. აა, კაი, კაი, კაი. ახლა ძალა როგორ ჯერ არ მოსწირით. უფ, უფ, ამათ არ დაერთათ, ეს დაიწვა, ამათ დაერთათ მაგარი. ეხლა ვეტყვი ამათ 20 ხომ მაქვს მიშვებული. დავუშვან ამათ. მაგას. მიდით ეხლა. კაი ხო გადაგცემთ ახლა ხალხს. აი ეხლა შემოძნე, კაი აქ და გაარტყეთ თავა. გითიც დავანგრიეთო. მთავარია ამან გაიყვანოს ეხლა ეს. ძალიან კი არ უნდა ეს რა, რამდენი არ არ გაგვინაძოს. აა ჩვენ გავანაწილეთ. აქ არ გამოხდა და აი ეს განაწილეს. აი რა განაწილეს აბა, უფ. აი ეს საცოდავები, აი აი ეს აი აი ეს საცოდავები იგენი. უ ეს მაგაში გამოსახულება უნდა ვიყენო ხოლმე. მე კაი უნდა ვიყენო. ნახე როგორ გამწვანებულია რა. და ვაფშე იმის და როგორც ვთქვი, აქედან წესრან რა ხო? კი, ანუ მაგიტო რა, რაც ერთ მასკას აგე 13-დან ეს მაჩერება, ანუ ხო რა, 13-დან ანუ ბოლო 125 კაცი დარჩა. ერთი კაცი დარჩა და იმედია დაბაგულა. 27 კაცი, 67 მინიმალური დანაკარგები ამ ხელა ბრძოლაში. 20 კაცი იცავდა საფრთხეს. ეს რა კატაპულტები ქონოდათ მტრისას. შეიძლება ცოცხალი ვერ გამოგვეღწია აქედან რა. იმიტომ რომ ძალიან დიდ ზიანს აყენებს კატაპულტი რა. მთელი ბრძოლის მანძილს ხომ ამუშავებ და ამუშავებ უკან კატაპულტს რა. აი წინები შეიძლება დავიკავოთ, უკანაც ხო ვერ ვიყავთ, იმათ ამუშავებენ და მას წინებს ხო დავიკავეთ რა აზრი აქვს, უკან ვერ ვატრიალებთ და ჩვენ ვერ ვიყენებთ. ხო და აი კედლები ავიღეთო, მარტო მაგაზე არ არის რა. კატაპულტები ცაყავთ. და კატაპულტები ერთის როლით იმენა შეიძლება ხუთი ექვსი კაცი გაიყვანონ და ძალიან ტვინს ბურთია მაგის გამო. მე რო ვიყენებ ეგ არა ტვინს ბურთი. აი ჩვენთვის ძალიან კაი კატაპულტები. თუ. წესით კაი მათ ლეველი უნდა მომიმატოს, XP უნდა მომიმატოს და ლეველზე ჯერ ვერ გადავალ მაინც. რა გადავიდე, კაციც ვერ მომიკლია. აჰა. ეგ ცუდია, ტყვეები რატო არ გვყავს, იაბანი ავიღეთო. ტავერნაში ვერ შევდივართ, მარკეტს ესენი გაყიდოთ, ეგ არ კაია. მარკეტ სიჯ ვეფენ შევიდეთ, ოპ, ოპ. ის არ ყავდათ რაც მე მინდოდა, ეგ ცუდია. სელ სიჯ ვეფენ შევიდეთ. ოპ და ოპ, ეგენი გავყიდეთ, არ გვჭირდება. დაგვრჩა აი ეს. ძალიან ბევრი კატაპულტის ყოლა შეგვიძლია. კაი. იაბანში ვერ შევედით. მაგას მე მივხედავ. კაი, დავასტოპებ და დაგიბრუნდებით მალევე მეგობრებო. მე CS-საც ვუტევთ. არ არის აქაც ბევრი ხალხი, ასევე მონღოლებმა გამომიცხადეს ომი. რა უნდათ რა დაუშავი აზი არ ვარ მეგობრებო. ჩვენ ალექსანდრიას დავარტყათ ეხლა, მაგამდე ოთხი ნომერი იმას აიღებს, ექვსი იქ დაიცავს იმას, ვოლვერინს. ვოლვერინსაც გადავა ეგრევე ეძახი და იყოს რა. სამი ნომერი როჩესს აიღებს და ხუთი ნომერი ჯერ კიდე არ ჩასულა იქ. და სამ ნომერს ეგრევე გავუშვებ აქეთკენ რა, რომ მიეშველოს სწრაფად აიღოს ექენი. და მეექვსე ნომერს შეიძლება არა, მეექვსე ნომერს ეგრევე გამოვუშვებ საფრანგეთისკენ რა. ან მანდ დავტოვებ ყარაულით, იმიტომ რომ მონღოლები სანამ ის იმას დაიცავს, უოჭვილი დაგვარტყავენ. უოჭვილზე უოჭვილი დაგვარტყავენ. ეხლა აქ ყველაზე ძლიერი არის მონღოლები. არიან ყველაზე ძლიერები, რადგან მთელი ჯინ დინასტია მაგათმა ჩაიგდეს ხელთ. კამაკურას შოგუტანი, ნახე, პოლონეთმა იქ წაართვა კამაკურა შოგუტანს. კამაკურა რაღაც დასუსტებულია. ეგრე მოჩანს რა, პირი ეგრე უჩანს. სად წახვედი ალექსანდრიაში წადი მეთქი. კაი მეგობრებო, მივალ და დაგიბრუნდებით. ალექსანდრიას მოვადაგეთ, ხალხი არ აყავს რა, რა ქნას? ხალხი აღარ აყავს კაცს. რას მიცხადებ ომს, რომ მიცხადებ? სხვათა შორის პოლონეთმაც გამომიცხადა ომი და მაგრა მიცხადებს ხოლმე ყველა ერთდროულად ხოლმე ომს და აი მაგას ვერ უმუღანებ ხოლმე. რა პონტია ყველა ერთდროულად მიცხადებთ ომს, იქით მონღოლებმა გამომიცხადეს პოლონეთმა, ბიზანტიამ. ერთი დელ სულთანაც არ გამოუცხადებია ომი, იმპერიას უნდა გამაგვარს, დანარჩენ ყველასთან ომი მაქვს. მონღოლებთან, პოლონეთთან, ბიზანტია. ყაზახ დინასტიებმაც ომი გამოუცხადა, ესენი არ არის პრობლემა. მონღოლებთან, პირატებთან, პოლონეთთან, საფრანგეთთან და ბიზანტიასთან ომი მაქვს. პირატებთან შემიძლია დავდო ზავი, მაგრამ არ მაწვავს, იმიტომ რომ მაინც ახლა მაგათ ტერიტორიებს უნდა მივადგე. და რა აზრი აქვს მერე ხელმეორედ მე გამოუცხადო ომი, ისევ ფული ტყუილად დავკარგო რა, ეგრე გამოდის. და მერჩენია ესე გავაკეთო რა, როგორც ვაკეთებ ეხლა. ქაიროზე მიმაგრებული არმია შემიძლია გავუშვა უკვე მაგაზე. ეგ მაინტერესებს ეხლა აჯიუს საქმე, მაგის არმია შემიძლია გავუშვა ათაკ უკვე ამაზე და ქუსას მე შევუტევ მაშინ. კაი, დეფენსში ესეც იდგა, მაგის საქმე მაინტერესებს როგორ არის. მაგან ეგ დაიცვა, ხო? კი ბატონო, მაშინ პორტ-ქსიას დაარტყი მაშინ რა. სხვა ვერაფერს ვერ გეტყვი. დანარჩენი არმიები რა დაიშალა? მარტო პირველი, მეორე არმია შემოღრჩა. კაი, დანარჩენი არმიები დაგვეშალა. კაი, არა უშავს, მაინც პრობლემა არ იყო. ლოჩეს წესით ავიღებთ რა. და პორტლინცაც წესით ავიღებთ. და ეგრევე შევქმნი ახალ არმიას, რომელიმეას ვერ ავიღებთ რა. კაკრას ლოჩესი ავიღეთ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ექვსი, რვა, ათი, გამოდგება ათი. ათ აქ, აგერე მეოთხე არმია გავუშვათ ლონდონზე, მაგრამ მაშინ მაგასო დავუმატო ახლა ხალხი. 1200, 1400. 1500 გამოვიდა რა, 100 მეტი არაფერ არ უნდა მაგას. პორტლინციც ავიღეთ. ეხლა შეგვიძლია კიდე ერთი არმია შევქმნათ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, 7, 8, 9. 900 კაციანი არმია, რომელიც შეიქმნა, სად შეიქმნა 900 კაციანი არმია? გავუშვათ ლინდში. არა, მაგას ნუ დიდხანს გაგვაგრძელდება ომი, ამიტომაც ბიზანტია ჯობია. აქეთ რომ კარგად ჩამოვედით, სხვათა შორის. ხმელთაშუა ზღვა მთლიანად ჩვენია. შავი ზღვაც ჩვენია. კაი, ლორდებს ვიმატებთ ნელ-ნელა დაგვრჩა აქეთკენ, ესე იგი მაგაც ეხლა ვიღებთ 2, 4, 6 ქალაქი. კაი, მომივალ და შეტევას დავიწყებ, დაგიბრუნდებით რა. დაგიბრუნდით. უკვე არ მომიწია დაბრუნება, რადგანაც 2000 კაცამდე დაგვარტყა და ხალხი არ ყოფნიდა და მე მომიწია ჩამოსვლა. სხვათა შორის ორ ავიღეთ. რა დოვერ კასტელი ნუ ვარ, დოვერ კასტელი ავიღეთ. წავართ ბიზანტიას, ამას უთხრათ ეგ ეგრე. ლონდონი ვერ ავიღეთ ჯერ კიდე. ლონდონში რო გავუშვი, მოიცა, ლივერპულში ვინ გავუშვი? ესენი გავუშვი.. ესენი ლონდონში იბრძვიან და იქ ვერ ჩავლენ. აგერსბორგში. აგერსბორგი გვაქვს ჩვენ წესით აქეთ, ხო? ყენეს თუ არ ტყავს მოუპრობლემ. აი აგერ დაგვარტყა? კაი, არა, მაგას თუ წაგვართვენს არა უშავს. მაინც მანდ ასაღები გვქონდა. ვარშავასთან იმედია მიშვებული მყავს ხალხი, ხო? კი. და ვერ მეხუთე ნომერსაც მაგაზე გავუშვებ. რომ მაინც თავი დავიზღვიოთ. რომ დიდი არმია არ დაგვეყენოს თავს. ჯერ ვარშავას არმია გაუქაჩა სანამ უვლენია. და ეხლა ჩვენ ვალია რომ აი აქ ეს დავიცვათ. ხალხი თანაბრად ვართ, ამიტომაც წავიდეთ პირდაპირ, არ გვინდა ბრძოლაში შესვლა. მაინც გავიმარჯვებთ, მაგრამ ერთი 300 კაცამდე დანაკარგი გვექნება. რა, 300 კაცამდე მოკლება, სადღაც ეგ რო ვფიქრობ მე. სამაგალითოდ მონღოლებს ძალიან დავასწრებ. ისე ასე ღრმად თუ შემოვიდა ჩემ ტერიტორიაში მონღოლები, რა ეგონა ერთი 250 კაცამდე რა. დანაკარგი მაქვს. კაია, კაია, კაია. მომწონს, მომწონს, მომწონს ამდენი ელიტა რომ მოგყავთ, მომწონს. მეტი აღარ არის. კაით რა, მე უფრო მეტი მეგონეთ. აღარ არის. კაი, მაშინ დანარჩენი აღარაფერი მინდა თქვენგან. მარტო თელს შევიდეთ, ესე იგი გავყიდოთ 500 000 ცოტა არ არის. სიძულფენშიც ესენიც ვიყიდოთ. აქ არ გვყავს ესე ჯარი მოგვ საკმარისი. კასტელნოვა დასუსტდა ძალიან და ჯობს გავუშვათ, ჯიშებზე გავკეთოთ და ლივერპულს მივეხმაროთ. აი ამით და აი ამ ორით რა, მეტი არ უნდა ლივერპულს. ლივერპული გახდა უცებ 1300-იანი. 1000-იანი ცოტა. კაი, დაგიბრუნდებით ქვევითკენ ჩავ, ხო ეს თუ განახეთ. თითქმის ავიღეთ ქვევით რა ტერიტორიები. და დაგიბრუნდებით ახალ ციხესიმაგრეს დავარტყავ და მაედან დაგიბრუნდებით. ან დეფენსზე წავალ ზევით თუ ავასწარი, ვნახოთ. ლონდონში გადმოვედი, დიდი ხანი იბრძვიან და სანამ მე მოვედი, მეორე არმიაც დავახმარე და მეც მოვედი, ყოველ შემთხვევისთვის მეთქი დიდი არმიით ხო არა მოსულ, დიდი არმიით ხო არ იცავს მეთქი და კაი ბრმა ყავდათ განადგურებული. ჩემ მეორე არმია მოვიყვანე და დავახმარე და მაგათაც ეგენც უქაჩავდნენ. მაგრამ ეხლა ჩემი მოსვლით დავეხმარები რა. და მარტივად ავიღებთ. ოპაც, შედარებით მარტივად ავიღებთ. რა თქმა უნდა, ელიტა მოიტა. მაგას ეხლა ვერ მივხედავთ, ქებისში შევიდეთ. ტავერნაში შევიდეთ, ტავერნაში აქ ბევრს ღარიბავთ, ამას გავყიდოთ. და აი აქ ლონდონს მეოთხე არმია უტევდა, მესამე არმია უტევდა, ხო? და ლინცზე შევატევინოთ და ცოტა დამხმარე ძალა მივცეთ აი ამის და აი ამის საშუალებით რა. 300 კაცი მივეცე დამხმარე ძალა. ეხლა როგორც ხედავთ, აქეთკენ ეს ყველაფერი ავიღეთ, სოფლები დარჩა მარტო და მაგებსაც მე ჩემი ჯარები ნელ-ნელა აიღებენ. აქეთკენ ნევეში დავკარგე, სანამ მე იქითკენ ავდიოდი. მიბრუნებ და ასევე ერზრუმს უტყავენ და აქ უნდა ჩავიდე უეჭველზე უეჭველი. ვარშავასაც ურტყავენ და ჯერ ვარშავათან ჩამოვალ და აი მეექვსე არმია ვისთან მიდის გამაგებინეთ, ერზრუმში რატომ მიდიხარ, თუმცა არგე ვარშავას უტევენ. და ვარშავაზე მყავს ვინმე მიშვებული? ოჰ, არა. მეცი ამან ვერ აიღო, ხო მე ჯერა. მერა, მაგრამ შეტევაზე არის და წესით მალე არის. კაი, ესა ვარშავასთან გადავალ და დაგებრუნდებით. მეგობრებო და გასაოცარი ბრძოლით აქ იქნება რაღაცა სასწაული, ხო ვითაც კაი ბრძოლა მიმდინარეობს. მაგრამ უპირატესობას მაინც ჩვენ გვაქვს, 4000 ვართ დაცვაში. აუ, აქ რა მოხდა? გარეთვე დავიჭირეთ, ნო პრობლემა. ო, კაი ბრუმად ამოგვეხოცება. ეცა. ოპა, ჩვენც კარგად გვებრიდება ხალხი. ეგ არა. ანუ ჩვენ ჩემი არმია ჯობს, იმიტომ რომ ჩემი არის თითქმის მთლიანად ელიტა რა. და უკვე წავიდა, თავიდან იმათაც ელიტები წამოვიდნენ, მაგრამ უკვე ჩემმა აჯობს, მაგრამ კაი დიდი ზიანს ვღებულობთ. იმედია ჩემ არმიაში ბევრი არ იქნება, ჯერჯერობით არ არის, 790, ანუ 20 კაცი მომიკვდა ჯერჯერობით მარტო მე რა. რამოდენმე კიდე მაინც ჩვენზე მეტნი არიან. მიზან მიუხედავად რომ 200 კაცი ჩვენზე მეტი დანაკარგი აქვთ რა. სიო, ეხლა აზრი არ აქვს, მთელი ჩემ მარტო მე ჩემი არმია დარჩენილი. და ჩემმა არმიამ მოიგო ბოლოს. კაი ბრძოლა იყო, მომეწონა. და ნახე ელიტები ძალიან ცოტა რო არის, იმიტომ რომ არ წავდათ. აი მონღოლები გავაფარჩაკეთ, შეგვიძლია ვთქვათ. 62. ეხლა იმათ თუ გავეკიდებით, კაი იქნება. სად გაიქცნენ ნეტარი? კაი, ჩვენ დავარტყათ ნევეშს. ქეფის შევიდეთ და რაც არის გამოვუშვათ, 9 კაცი დაგვრჩა. მოდი სანამ თქვენ ურტყავთ აქ რა. ხო ურტყავთ თქვენ, აგრძელებთ ხო? მიდი, მიდი, მიდი. მაგამდე აქ მივალ და ამასთან მივეხმარები. ჯობს აქ მევიბრძოლო. ოპა, ეს მომწონს, კაია, 35. ჩემი სტრატეგიით ვიბრძოლებ აქაც. ჩემი სიცოცხლე სავსეა. ხო, ეხლა პირველი არ გავიჭრები. ჩემი იუნიტიც, ჩემი კომპანიონიც კაი ლეველ X მოიპოვებს და შეიძლება რამოდენიმე ლეველზეც კი გადავიდეს, ეგ მე მომწონს, მიხარია, ეგ ძალიან კაია. ეხლა შევხედე საათს და თუნდ 2 საათი ამ ეპიზოდს ვიღებთ რა. და ამ ბრძოლით დავასრულებთ რა ეს ეპიზოდი, თორე უკვე გადავიღალე და დიდი ხანია ამ ეპიზოდს ვიღებთ რა. თან ეხლა დღეს ერთი ეპიზოდი მაქვს გამზადებული, მე გუშინ ამოვიწყდა და არასდროს დღეს დაგიდებთ. ეს მეორე იქნება დავაიდეთ ამას ყველაფერი და დაგიდებთ დღესვე რა. ამიტომ დღეს ორი ეპიზოდი გიქნებათ მაინც. თქვენა ასე, ასე, თქვენა ასე. და თქვენა წამოდით და აი აქ დაიკავეთ თქვენი ფრონტი. მე ამბობ. მედია ყველა კატაპულტს წამოიყვანებენ. კატაპულტს ყველას არა, იმიტომ რომ ეს დამიტოვა, ეს გამოკვლევებული წამოიყვანეთ. აი კატაპულტებს მიზანი ვიცეთ ის, რომ აი ეს ვიცით, რადგან ძალიან ბევრი კატაპულტი უყენიათ. ოპა, კაი ლეველის ხალხი, აი ელიტები აქვს. მიდი, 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 ამას გარეთ რომ მოხოთოთ, ძალიან კაი იქნება. მომინდომა ბიჭმა ზედმეტი ერთი გამოგვჭე, მაგრამ მეც ვერ გამოგვჭე. მოკვდი შენ, მოკვდი. ძიე მოკლები ეხლა. ამას შეგია მოხდეს. თქვენ რა თქმა უნდა ნიშნულზე მოგწევთ რა, დანარჩენს ასე. თქვენი ნიშნული სად არის? მან რა უნდა თქვენ ნიშნულს გამოდით აქეთკენო აა. ორივე დაანგრიე, ტარანის იმედზე ვარ, მე ტარანიც არ დავანგრევიეთ. ტარანი სად არის? აუ, ტარანიც დაანგრიეს ამა თმა. აი, მაშინ თქვენ იმედზე ვიქნები. მიდით ბიჭებო. ამათ დავუშვით, ესენი მოანგრიეს აქედან. მოდი, მოდი, მოდი. კაი, მე დავუშვეთ. ეხლა შევიდეთ წამსხავენ ნგრევი რა. აი, კაი გამახსენდა ეხლა. მოდი ბიჭებო, მოდი. კი არა, მოიტანეს. მოდი. კაი, კაი, ძალიან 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 ძალიან. ძალიან ჩამწეს, ესე გამომიწონა. აქ ძალიან ბევრი არ შედია. მაგათ წატებული ეს სხვა მივიდნენ, ახლა სხვა მივიდნენ. ოპა, ეს არ მომიწონა. კაი გაძლიერებული ეს რომ გაზლიერებული ქალაქი რა, კაი გაძლიერებული. ოპ. მომიწონილი ჩამწეს. ეს ეს როგორ მიდის, აბა 51 97 96 ხო რა. ჩვენ ისედაც ძალზე მეტი ვართ. ერთი გატანა და ეგ არის. მიდი როგორ უნდა გავახტოთ. მიდი მიდი მიდი. არა, უკვე ხო გასულ. მიდი მიდი ეს მოხვდა მოხვდა მოხვდა. ეგ არ მოხვდა. როგორ ვერ უნდა გაარტყათ, ეგ არ მოხვდა. მიზეს მომდი. ამათ უკვე ადრე ის რა მიზვა გვინდა ტურისტი რა, რას მეუბნები? ისინი წამოიყვანეს მაინც, ისინი. აქ რამეებს გვინადგურებენ, რაც ძალიან მყავს. ის ვერ არ განადგურე ჯერ კიდევ. ცოტა მაკლია, ცოტა ლეველზე გადასვლა. არაფერი მიკლია. რატომ მაცლით კიდევ რა? მე გავიქეცი, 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 ძალიან ხო მიდიან. ძალიან ხო მოგვიმიგებენ მაშინ ისე. გავიქეცი, გავიქეცი, მაგაზე სად? რა მაინც მოკლეს. აა როგორ თან გაიქეცი. აი მე ვგონი დავატოვებ, მოვადევნ თვალს რა როგორ მოხდება და გავცდები ან ცოტა სიტუაცია როგორ შეიცვლება, მაგას მიხედვით დაგვრუნდებით რა. მე რავი, აბა ეხლა რამდენი კაცი გვაქვს ვნახოთ. ჩვენ ვიგებთ კაცო, უეჭველი ვიგებთ, მაგრამ ზიანი ბევრი გვაქვს. ეს ნუ არაფერს გაიგებენ, რა გადაგაყიდავთ ეს. თუ მძღოლები არ გივართ, აუ ტიპები როგორ ხარ. ეს შემოხედენ. მომეწონა ისინი ერთი კაია ჩვენია, ერთ კაცი ვაფშე აღარ არის, ის იმათ მოკლეს იქ დაждდება, მე ვაფშე ესე აღარ რა. გადაგა. ჩემი როგორ გამიქეცი რა. ბიჭო, რა მოგივიდა შენ კიდე რა მოხდა? გავიდა. სულ როგორ მკლავს, რა არ უყო სულ გამიფრთხილდა. 8 3 3 რა კარგად მივდივართ. 75 5. მალე და სხვა მალე მალე. აუ ლეველზე გადავიდე რა მგზავრით. აღმოჩენილი მეტი ყირავდი რა უკვე. წამის ორი ოქო კიდე გამისმა. რა კეთებ? შენ მე ვიცი და განახე. ნახე ხალხი ერთად მომენ ამას აღარ ასხავს. აუ კარგი ადამიანი ხო არ ჩემს ხმას და ხალხს წივიდა. ეს მაღალი დონისაა. და მაშინ შენ გაჭირდება ეს. მოდი რა, ერთი ერთზე. ყველას უნდა ნახა რა, ეგე? რა გადიხარ, წინ დაიწყე, მოდი. რა, რა, შენ უნდა გეტანე ეგ არის, ლეველზე გადავიდეთ. ოპ. მანდ არ მინდა. აი აქ მინდა. მე რა მინდა და ეს რა არის? აი ეს ბათლებს დროს. ინჟინერინგი მინდა ავწიო 80-ზე და სკაუთინგიც ავწიოთ, მოდი და ტაქტიკალი იყოს ჯერჯერობით რამდენზეც არის. ასე იგი მინდა აქ კიდე ორი ლეველი რა. მოდი აქ. ნუ ფარი მაინც გავუკეთე, გავუკეთე. და ბოლოს რა შეიძლება. შენი არჩერი და ვინ მკლა? რაც შეჭირდა. ადამიანი არ გამოცდა. ეგრევე მასპავნებს უკვე. ეგრევე მასპავნებს უკვე. აა ამა ხო ერთ დააყენა საშველი, იმენ მე რამდენი წავიდა აღარ მყავს მაგრამ ისე ბევრი ხალხი მეყვარება. ამათ არ არა, როგორ არა მუშაობს ეს. და განადგურა ორი კაცი. აა 268 კაცი დავსპავნეთ. არა, ე კაც, ზემეტი ამე გივიდეს, ბიჭო. როგორ მაცინებს ხშირად? კიდე ამას ამას. მე ჩაკლავენ. ამას ამას ამას. ოპ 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 ვიღაცა მოხდი სანამ მოვიდა, მოხდი სანამ მოვიდა. სანამ დაგატა. ეგა. ერთ კაცს რაც. რა აუ იმედი არ გაიბაგა რა. ელ არ ვაქო რა. აი გამიშვი, გამიშვი უკან. ბიჭო, რატო აღარ შემიძლია? აუ, სადან შეჭრა? აა სადაც მან იქნება გაჭედილი ახლა. რატო არ შემიძლია? როგორც მას გაბაღვა რა? ბიჭო, ბრძანებას გაგებთ ეს მაგაში გამოდით, დადეთ რა, ხო შევიდეთ რა მოკლედ. გადით, გადით. აა ესენი ვინები ყოფილან? აი სხვა გზა არ ამავსებს. ეს ლუთი დავკარგეთ რა თვალით. მაგრამ კაი რო იყო 1800 1500 წინააღმდეგ. ანუ შანსები კი ქონდათ კაცო. უმაღლეს დონეზე გაძლევებული ციხესიმაგრე, უმაღლეს დონეზე გაძლევებული ქალაქი იყო და 400 კაცით ნეკნი იყავით და ეგ 400 კაცი არაფერი არ არის. ეგეთ გაძლევებული ციხესიმაგრეს. უბრალოდ ხარისხი არ ქონდათ რა. აი მე რო ყოფილიყავი კატაპულტის დომი ვიყავი, რავი, იქ ყოფილიყო მონღოლების მხარეს ყოფილიყო კატაპულტის დომი ვიყავი. მოგებული გვექნება და ჩავცვალეთ. ეგრე კატაპულტები დაუშენდნენ ხალხს. ეხლა მე, იმიტომ რომ ეგენი წამოვიდნენ ერთთან შეკურსავდნენ არჩერებს. იმას, რა ქვიათ? ინფენტრს, სვორდმენებს, სპიარმენებს ერთად მოუყრიდნენ თავს და დავუშვებდი იმ ადგილას და გავანადურებდი, სიფას გავაზრობდი. მაგამდე კიდე ძალიან ის ბევრი ის რო ქონდა, ყველაფერს გავანადგურებდი აბსოლუტურად რა. როგორც მე გამინადგურეს და მერე იქ შეკრიბებოდნენ და დაელოდებოდნენ ახალი იმის მოსვლას. დაუშვებდით რა. ეს რუმი კი ავიღეთ, მაგრამ რად გინდა ძმა ეგეთი აღება? კაი მეგობრებო, უკვე ძალიან გამიგრძელდა, აი იქნებ ეს შევამოკლო როგორმე. დაგებრუნდებით შემდეგ ვიდეოში, აბა ჰე და აბა ჰო, მომავალ შეხვედრამდე, peace.